საქართველოს საზოგადოებრივი მაუწყებლის შენობის მიმდებარე ტერიტორია არის სწორედ ის ერთ-ერთი ეპიცენტრი პროტესტისა, რომელიც უკვე 107 დღეა საქართველოს მასშტაბით გრძელდება. ეს სივრცე ეთმობა სხვადასხვა სფეროს წარმომადგენლებს, თუმცა ბოლო დღეებია საზოგადოებრივი მაუწყებლის შენობის მიმდებარე ტერიტორია განსაკუთრებით აქტუალურია თეატრალური უნივერსიტეტის სტუდენტებისთვის, რომლებიც აპროტესტებენ უნივერსიტეტში შექმნილ მდგომარეობას, როგორც მაყურებლისთვის ცნობილია 9 მარტს საპოლიციო ძალები შევიდნენ თეატრალური უნივერსიტეტის შენობაში. შინაგანსა სამინისტროს საპატრულო პოლიციის წარმომადგენლებმა პროტესტში მონაწილე სტუდენტები 5,500 ლარით დააჯარიმეს. მოგვიანებით კი ერთი დღის შემდეგ მათ მიუვიდათ შეტყობინება უნივერსიტეტის ადმინისტრაციისგან, რომ მათი სტუდენტის სტატუსი შეწყდა. სწორედ ამას აპროტესტებენ სტუდენტები ამ დღეების განმავლობაში და ერთ-ერთი ეპიცენტრი, როგორც გითხარით, ამ პროტესტის არის საზოგადოებრივი მაუწყებლის შენობის მიმდებარე ტერიტორია. დღეს სწორედ ამ ტელევიზიის ეთერში უნდა გაიმართოს დებატები უნივერსიტეტის რექტორს გიორგი შალუტაშვილსა და თეატრალური უნივერსიტეტის სტუდენტებს შორის. მოქალაქეები სწორედ ამ მიზნით შეიკრიბნენ აქ, რათა მოусმინონ ერთად ამ დებატებს, რომელიც გაიმართება პირველი არხის ეთერში. მანამდე 2 დღით ადრე აქციის მონაწილეები საზოგადოებრივი მაუწყებლის შენობასთან შეიკრიბნენ ეთერის მოთხოვნით. გვიან ღამემდე გაგრძელდა პროტესტი. ეს იყო იმ დღეს, როდესაც უნივერსიტეტის რექტორი გიორგი შალუტაშვილი იმყოფებოდა საზოგადოებრივი მაუწყებლის პირველი არხის შენობაში და მას დაეთმო საღამოს ერთ-ერთი გადაცემის ეთერი. მოგვიანებით ეს გადაწყვეტილება საზოგადოებრივი მაუწყებლის ხელმძღვანელობისა გააპროტესტეს რუსთაველის გამზირზე შეკრებილმა მოქალაქეებმა, რომლებმაც კოსტავას ქუჩაზე გადმოინაცვლეს და ამ ფორმით ეცადნენ, რომ თავიანთი პროტესტის ხმა გაეგონათ რექტორისთვის. მათი შეფასებით მისი დამოკიდებულება სტუდენტების მიმართ არის არასერიოზული და ცინიკური. რიგ შემთხვევებში ასე აფასებენ ამ მოვლენებს სტუდენტები, რომლებიც მათ შორის დღესაც არიან შეკრებილები. აქ იმყოფებიან ასევე თეატრალური უნივერსიტეტის კურსდამთავრებულებიც, ასევე მსახიობებიც, რომლებიც აპროტესტებენ თეატრის ირგვლივ განვითარებულ პროცესებს და მიიჩნევენ, რომ მათ შორის 5,500 ლარი სტუდენტების დაჯარიმება და მით უმეტეს მათი გარიცხვა საკუთარი მოქალაქეობრივი პოზიციის გამო არის მიუღებელი და მათი შეფასებით ამორალური საქციელი, რომელიც მით უმეტეს რექტორს არ შეეფერება, რომელიც წარმოადგენს აკადემიურ სივრცეს. მოქალაქეები, რომლებიც დღეს არიან საზოგადოებრივი მაუწყებლის შენობასთან შეკრებილები, აცხადებენ, რომ იმედოვნებენ, რომ დღევანდელი ეთერი კონსტრუქციულ რეჟიმში და ფორმატში წარიმართება და ყველა კითხვას, რომელიც სტუდენტებს გააჩნიათ, რექტორის მხრიდან პასუხი გაეცემა. ქართული ოცნების პოლიტიკა არის, რომ რაღაცას დააბრეხვებს, ხშირ შემთხვევაში კი არა, უმეტეს შემთხვევაში, ძირითად შემთხვევებში ტყუილს და მერე უკვე თავის მართლების სივრცე აღარ არსებობს ხოლმე ჩვენ რეალობაში. გამომდინარე იქიდან, რომ ამათი არხებია, რომელიც ფარავს რეალურად თელ საქართველოს. ოპოზიციურ არხებს არ აქვს მათ ხელისუფლება და რეალურად გამოდის ის, რომ სულ ესენი რაღაცას სიგიჟეს სიცრუეს ისვრიან და ჩვენ ვერ ვახერხებთ ვერასდროს ჩვენი პოზიციის ახსნას. ეს რას ნიშნავს, რომ არ უნდა დებატში შესვლა, იმიტომ რომ დებატებში ყველაფერი მჟღავდება ხოლმე რეალურად და ეშინიათ ახლა ამ ბავშვების ხმის. და ამიტომ უმნიშვნელოვანესი არის ტელევიზიის პირველი არხის დროის გამოყოფა ჩვენთვის, რიგითი ადამიანებისთვის, რომლებიც არ ვეკუთვნით არც ერთ პოლიტიკურ ფლანგს. მათი ეს მიდგომა, რომ გაგვაჩუმონ და არ გაჟღერდეს ჩვენი ხმა, არის მათთვის ძალიან მნიშვნელოვანი. მთელი პროპაგანდა ამაზე აწყობილი, რომ ჩვენ აქეთა მხარე რაღაცა არარეალურს და რაღაცა საშიშ რაღაცებს მოვითხოვთ, როცა რეალურად ფუნდამენტურ უფლებებზეა ლაპარაკი ადამიანის და საზოგადოებრივი მაუწყებელი ეკუთვნის ნამდვილად ხალხს და აქ უნდა გაჟღერდეს ჩვენი ხმა და ეს არის, არ ვიცი, ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ასპექტი სხვა დანარჩენებთან ერთად, რაც არის ტყვეების გათავისუფლება, რეჟიმის ტყვეების გათავისუფლება და ხელახალი არჩევნების დანიშვნა, რის გამოც უკვე 107 დღეა ხდება ესეთი უწყვეტი პროტესტი. თეატრალურ სტუდენტებს დაუბრუნეს აქტიური სტატუსი, ხოლო ამის შემდეგ თეატრალურ რექტორმა გიორგი შალუტაშვილმა განაცხადა, რომ სალაპარაკო არაფერი არ არის, ამიტომ მისგან სრულად მოსალოდნელია ის, რომ იგი დღეს ეთერში არ მოვიდეს და ის დაპირება არ შეასრულოს, რაც დაუდო თავის ორ სტუდენტს, მაგრამ ეს იქნება ისე მისი სირცხვილი, მისი უკან გადადგმული ნაბიჯი და მისი რეპუტაცია კიდევ უფრო დაბლა დაიწევს, ვიდრე აქამდე იყო, ამიტომ მას მოუწოდებ, რომ აუცილებლად მივიდეს თავის სტუდენტებთან და აუცილებლად
სპეციალურად ელაპარაკოს ამას ყველაფერზე. ის რომ აქტიური სტატუსი დაუბრუნდა ეს ბოდის ანიშნავს, უნდა შევიდეს ეთერში გიორგი შალოტაშვილი და უნდა დაელაპარაკოს თავის სტუდენტებს. მიუხედავად რომ გუშინ 13 მარტს თეატრალური უნივერსიტეტის ადმინისტრაციამ და თავად რექტორმა გიორგი შალოტაშვილმა შეცვალეს თავიანთი გადაწყვეტილება და სტუდენტებს, რომლებიც გარიცხეს 10 მარტს დაუბრუნდა სტუდენტის სტატუსი. აქ შეკრებილი მოქალაქეები აცხადებენ, რომ ეს მაინც არ არის საკმარისი და პროტესტის შესაწყვეტად არანაირი გარემოება არ არსებობს, რადგან ქვეყანაში ჯერ კიდევ ბევრი ისეთი პოლიტიკური პროცესი ვითარდება, რომელიც მათთვის როგორც რიგითი მოქალაქეებისთვის არის დაუშვებელი და მიუღებელი. და იმედოვნებენ, რომ დღევანდელი პირდაპირ ეთერით, რომელიც 22 საათზე უნდა დაიწყოს, ბევრ შეკითხვას, რომელიც აქვს სტუდენტებს, გაეცემა პასუხი. მე შეგახსენებთ, რომ სტუდენტთა დაჯარიმების მიზეზი 5,500 ლარით გახდა ქართული ოცნების მიერ 2024 წლის საშემოდგომო სესიის ფარგლებში დაჩქარებული წესით მიღებული კანონთა რიგი ცვლილებები, რომელთა მიხედვითაც დახურულ სივრცეში უნებართვოდ აიკრძალოს საპროტესტო აქციების გამართვა და ამ მიზეზით დაჯარიმდნენ სტუდენტების, რომლებიც 80 დღის განმავლობაში ათენებდნენ ღამეს თეატრალური უნივერსიტეტის ფოიეში.